პარლამენტში ყოველწლიური მოხსენები წარდგება თავდაცვის მინისტრის შეხვედრა თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის ხდომაზე 11 საათზეა დანიშნული. უმრავლესობის განმარტებით მინისტრი ყველა მნიშვნელოვან საკითხზე გაამახვილებს ყურადღებას. ოპოზიციას კი კითხვები ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის ქმედებებსა და საქართველოს ნატოსთან დაახლოებისთვის სამომავლო ნაბიჯებზე ექნება. ასევე მოითხოვენ განმარტებებს უწყებაში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებზე. ძალიან საინტერესო რეფორმები განხორციელდა ბოლო პერიოდში თავდაცვის სამინისტროში. ასევე არის ძალიან საინტერესო ინიციატივები, მათ შორის რაც ეხება სამხედრო სარეზერვო სამსახურს, გაწვევის სისტემასთან დაკავშირებით არის ასევე ძალიან კარგი ინიციატივები და თავისთავად მოლოდინი არის, რომ კომიტეტის ხდომა იქნება ძალიან ცოცხალი, იქნება ძალიან ბევრი კითხვა და ასევე იქნება ეს მნიშვნელობა, რასაც ჰქვია მინისტრის ანგარიშ მომდებულება პარლამენტის და საზოგადოების წინაშე. შეგვექნება ძალიან ბევრი შეკითხვა, ვინაიდან საქართველოს დღევანდელი გამოწვევებიდან გამომდინარე, თუნდაც რუსეთის საოკუპაციო ქმედებებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია თუ რა შეხედულებები აქვს ამ ყველაფერზე თავდაცვის მინისტრს, თუ რას აკეთებს სახელმწიფო ჩრდილოატლანტიკურ ორგანიზაციასთან, ნატოსთან შემდგომი დაახლოების მიმართულებით, თუ რას აკეთებს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გასაზრდელად, რატომ მოხდა ის მასობრივი დათხოვება ნები რაც თავდაცვის სამინისტროში რასაც ჰქონდა ადგილი და ზოგადად რა ხედვა აქვს ამ მიმართულებით თავდაცვის მინისტრს.